გამარჯობა, ეს არის გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია. მეგობრებო, დიდი ინტერესით ვაკვირდები იმედის მფლობელის ირაკლი რუხაძის ინტერვიუებს და მინდა აღვნიშნო, რომ 99%-ით ვეთანხმები მის მოსაზრებებს. ამასინათ ნახე 2 საათიანი ინტერვიუ, რომელიც მან ორ გირჩელს, ხვიჩიასა და რაქვიაშვილს მისცა. მათთან მივიდა გადაცემაში. გადაცემა სრულიად გირჩული სახელი აქვს, თავისუფალი ბაზარი ჰქვია. გამოგიტყდებით, როდესაც ირაკლი რუხაძე ეს სერიოზული ადამიანი დავინახე ხვიჩიასა და რაქვიაშვილის გვერდით, გამიკვირდა ოღონდ მართლა. გამახსენდა ერთი ძველი ამბავი, როდესაც ინოკენტის მოქტუნოვსკიმ ელდარ რიაზანოვის ფილმ უფრთხილდი ავტომობილში კეთილშობილი თაღლითის როლის შესრულებას დათანხმდა, ერთმა დიდმა ჩინოვნიკმა უკმაყოფილება გამოთქვა, რადგან მანამდე სმოქტუნოვსკის ლენინი ჰქონდა ნათამაშები. დიდ ჩინოვნიკს ეგონა, რომ ლენინის ღვთაებრივი სახის მერე სმოქტუნოვსკი მხოლოდ მსგავს როლებს განასახიერებდა და დიდ ხელოვნებაში. არაპრინციპული ადამიანია ჩვენი სმოქტუნოვსკი, ჩაიბურტყუნა დიდმა ჩინოვნიკმა. მიახლოებით ამ მიმართულებით გავიფიქრე მე, ყველაზე რეიტინგული ტელევიზიის მფლობელი რატომ უჯდები გადაცემაში იაგო ხვიჩიას. მაგრამ შეძლებულ ადამიანებს თავიანთი უცნაურობები აქვთ. ახლა ირაკლი რუხაძეზე არ მინდა ლაპარაკი ვიმეორებ. მე მომწონს რუხაძის პოზიცია და ყველა პლატფორმაზე, სადაც ის გამოდის, მე მას სიამოვნებით უსმენ. იაგო ხვიჩიას გირჩიზე მინდა ვილაპარაკო. ამ ბოლო დროს ხშირად მესმის, რომ არის ცუდი გირჩი ეს ზურა ჯაფარიძე და არის კარგი გირჩი. კარგი გირჩი ხვიჩია და მისი ჯაზ ბანდა და მე კატეგორიულად არ ვეთანხმები ამ სენტენციას. ჩემთვის ორივე გირჩი არის ცუდი. უბრალოდ ჯაფარიძე იმდენად არასიმპათიურია, ამას მე რბილად ვამბობ. ტელევიზიის ფორმატი არ მაძლევს იმის საშუალებას მთელი პირდაპირობით თქვა ის, რასაც მე მასზე ვფიქრობ. და მის ფონზე იაგოს გირჩი თეთრი და ფუმფულა მოსჩანს და ეს არაა ასე მეგობრებო. ნუ მოტყუვდებით მათი, ასე ვთქვათ, უშუალობით. ერთმა მეგობარმა მკითხა, რა სერჩი იაგოელებსო, ძალიან სახალისო და ღადო ტიპები არიანო. არაა ეს ასე მეგობრებო. ხალისი და ღადაობა მე ვიცი ოჯახში, ქუჩაში, სტუმრად, ცირკში, ტელეგადაცემებში, მაგრამ საკანონმდებლო სტრუქტურებში ღადაობა და ტაკი მასხარაობა კარგად არ მთავრდება. ჩემთვის ეგრეთ წოდებული კარგი გირჩის მთავარი დახასიათება არის ის, რომ თავის დროზე 2020 წელს პარლამენტში რომ მოხვედრილიყვნენ, სწორედ რომ ზურა გირჩის გვერდით დადგნენ. დიახ, ჯაფარიძეს ამოეფარნენ და ჯაფარიძემ ისინი როგორც ლოკომოტივმა შეიყვანა პარლამენტში. თორემ მანამდე მათ ვინ იცნობდა? არავინ. დიახ, გვერდი დაუდნენ ადამიანს, რომელიც მე რომ მკითხო, ერთ-ერთი ყველაზე სახიფათო ადამიანია ჩვენს პოლიტიკაში. კაცი, რომელიც 2012 წელს შევიდა ნაცების პარტიაში, ხომ წარმოგიდგენიათ რა უნდა იყო, რომ სიტყვაზე კომპარტიაში შეხვიდე კომპარტიის კრახის მერე, მოკითხვა დავით უსუფაშვილს. და ანალოგიური შემთხვევაა ზურა გირჩი. ტიპი ნაცებში შედის მაშინ, როდესაც მთელმა დუნიამ უკვე იცის რა სიბნელეა ნაცობა. შედის და ნაცების აღმასრულებელი მდივანის ხდება. და როდესაც ის ნაცებში მომძლავრდა, მერე უარყო ოფიციალური ნაცობა და საკუთარი თამაშის თამაში დაიწყო. ჯაფარიძეს ბევრი ცოდვა მიუძღვის ჩვენი ახალგაზრდობის გამოშტერებაში და იმედია ადრე თუ გვიან ის ამაზე პასუხს აგებს. თუმცა ის ისეთი ცბიერია, რომ ალბათ ყოველთვის მშრალი გამოვა წყლიდან. და 2020-ში ეს კარგი გირჩელები მის გვერდით დადგნენ, ოღონდ პარლამენტში მოხვედრილიყვნენ. რა არ იცოდნენ ვის გვერდით იდგნენ? თუ არ იცოდნენ და მით უარესი მათთვის და მერე როგორც კი მოხვდნენ საკანონმდებლო ორგანოში უარყვეს გირჩი ზურაბა. არც ესაა კარგი საქციელი.
ამდენი წელია ყურადღებით ვაკვირდები ამ კარგ გირჩის და ვხედავ იმას, რაც ძალიან არ მომწონს. მაგალითისთვის იაგო ხვიჩიას წინასაარჩევნო განცხადება რადგირს, რომ მისთვის თურმე სულ ერთია ვის შეეკრება ქოცებს თუ ნაცებს, ვინც მას უკეთეს წინადადებას შესთავაზებს, იმასთან შევქმნი კოალიციას. ანუ ვინც უფრო ძვირად მიყიდის იმისი ვარო. ახლა ეს გირჩელები სულ წუწუნებენ, რატომ არ გვეძახიან არც იმედში, არც პოსტივიში, დაგვიძახეთ, იხვეწებიან ისინი, დაგვიძახეთ და გვალაპარაკეთ და კიდევ ბიზნესმენები რატომ არ გვაფინანსებენ, რა განაცუდები ვართო? ვიმეორებ, ცუდები არიან და ძალიან დიდი სიფრთხილეა საჭირო ამ ოთხეულთან. ჩემი გაგებით ეს შალვა ნათელაშვილის უფრო დაბანილ გაპრიალებული ვარიანტია და ირაკლი რუხაძე კი ძალიან გამძლე ადამიანია და ეტყობა ძალიან თავაზიანი. ეს იყო გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალმაძე.